Argumentele cu apărirea pereții și ani stomarea Cristian Democratului Mozirobi s-a prezentat o candidată Batoni Gheorghi Targamadze, mă găsam la Batoni Gheorghi, mă găsam la Batoni Gheorghi, mă găsam la candidată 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 Are sahar bielo, șede gigaut. Gașta se zgodobă și azri rom, homar si obzgiogi targamadze, se tocat politicul zale, bitavi de noi gribos. Mereu și rari, ansudi de a negativuri. Politicul zale, scholul tu și de bătavi de nu crebe, imșim tăvașitski, tu kișe nu că zenici, harce inzlirebis. Nebismiri, arcenobi, dacă se cutrebi, ca prezidentul arcenobi, are și se niște nu se așoalebă, democratul s-a zgodobă și imistuis rom, șeni ideologia, șeni hedobi, șeni armutgenebi, șeni cuehnis moțcobaze, s-a zgodobis, ra ce izlebă, metinatilistuis gahado. Casa azrebeli, da, casa zierebeli. Am zis, uite, pe maciori, am marciat și bibliotecă, am marciat bistus. Cum le-a gândit să se întoarcă? Am marciat bistus. Da, am șut, hoia, ce-mi tuis? Ce mi-a amărgiu băs de țar, mă te văd, pildă pildă proporțiul iar, ce-i s-a zugat doi bași, ce-i s-a zugat doi bași, zugat dat, s-a șolu penis gazli rebis, ce-i nicu echnis Europul, nu mă văd orientire buli, tradițiul, nu mă zrumi, adam e nebis, mă mrau lebis. Aserum, zale în concretul lui Mizani Mox, ma ce ori s-a amărgiu nem și da, zugat dat cartul politica și zgundi, romul taner te dați memoie de cartul politica și da, romul taner te dați cristian democratul lui Sakartul Ostui, zbrzola David Svet, mutmine bit. Varta Hciurulopi, da, migoci nerem, im zgatualis nebdrat, mohta gasul, ca să nu, cu inaxeneti, sarcinobi, și el iubat sipri de procente, și sakma, aram un hiblulat, și hrde, și sahsenebdat, madlop, trohșiret, mahsenebd, holme, tom sa ako istis unul și gasenetrom, ar stui și șoreul, ar stui și gasilebi, tu probi, mahali, mihce, e bine, cum ce, magram, fundații mor, mahevare procent zgatualis nebit, met cu enmi de și gasenetrom, și cu mesame și degi. Casul arceanului, romelic, gama urceuda, tau si polarizacit, gama urceuda, revoluțiul arceanului, plus mahasia. Nu pot democrația, ulei, ori este numai trespirul electronic, ar trebui să fie. Radkma unda ara da s-a făcut. Felisupleba, tafsic, ne-am spus, mă opri, felisupleba, romelic, ori este ticoloze, to asa cine magaliti democrația, arceanului. Ის ხელისუფლება რას იწონებს, იმას თავი დაუნებოთ, მოდით ახლა ვთქვა, თქვენსავე სტუდიაში სულ რაღაც ერთი საათის წინ მოქმედი ხელისუფლების ერთ-ერთმა წამყვანმა ფიგურმა, რომელიც ფაქტობრივად პარტიაში თავმჯდომარე მეორე პირი არის, თქვა ფრაზა, რომელსაც თლიანად ვეთანხმები, თუმცა არ ვეთანხმები უკვე დღევანდელი ხელისუფლების დამოკიდებულება ზოგადად ამ პრობლემისადმი. ბატონმა არ მასახლდიენმა განაცხადა, რომ წინა არჩევნები ძალიან შორს იყო დემოკრატიული არჩევნებისაგან. Da, își arcione biro, ce atare bolii, odnul mai înz democratiul, atu odnul mai înz miacloie bolat. Atunci nu ați mândru obaz, arec nu bude arat hormuzi, aramet gătile bide năclei procentele scuve rai grebte, ho. Vei tăcme bia, mașii cartul lots ne bise liderebs, tumsa pizim tams de polun macurebs. Este adamian ne bise logicuri azrul ne bise unders n-am dulat arare năclei bolle bie, ho. Am tăm logicuri ikne ba, şekit huz dasma, vama valci am adamian ne bise atmi, da me xiratu sau am şekit huz ajerotat, tut cu ni gătni atrom, tine arcione bie. Tausi, ce atare bis formitați, da, ședegi, ta țara, democratul, iar ce ne bis ședegi, imizgatul este nebitrum, cu ertice legale, da, am pola pridan, helis plebis consolidire, bați mohta, tauroba funcționire, bă daiți, o să hamți pe arcea moștila, am zis, o să șirat, hmaroben, trise să recșiu cu activura tuna, da, va enot, Vadam de la Parlamentul, arcenul bicea ta rabisa, kitre. Ce tu ar vizeu tam, zanu? Politicuri elita tu ar mila drogul, tam dasknam de. Am dasknam de, ce mi-i vars, politicuri procese bizgani ta rabis dinamic. Asta s-a zugat de drogan. Când oretas roatlis arcenul pe axenet, nu mi-i dă deșa kitre, da, mi s-a șem de gnairat. Ratom oretas roatlis Gheorghi Targamadzis rating, ia se tocat, mirebuli, hmebit, schra procent, tu altfel tebit schra procent, mi-i dat oretas roatlis arcenul pe da. Ratom oretas turmebit. Irvel octombers. Irvel octombers. Orietas atos, ucat srava. Orietas atos, tormedi procent.
ვიცდენათ, ხო? Ანუ ეს იყო რევოლუციური არჩევნები, ეს არ იყო პოლიტიკური ძალების შორის კონკურენციის შედეგი, ხო? ქართველმა ხალხმა მიიღო უაღრესად სწორი გადაწყვეტილება, გამოუტარა რა განაჩენი სააკაშვილის 9-წლიან მართველობას. ამდენად იქ უკვე რაღაც მესამე არჩევანისთვის უბრალოდ ადგილი აღარ დარჩა. Სამწუხარო ის არის, რომ ეს შუის გაკრეფვის პოლიტიკა დღესაც გრძელდება, უბრალოდ შედეგად მივიღეთ ის, რომ შუის გაკრეფვის მიმართულებით სხვა ყველა პოლიტიკური ძალის დასუსტება მოხდა იმის ხარჯზე, რომ თავად ქართულმა უცნებამ თავის ერთადერთ ალტერნატივად პოლიტიკურ მოედანზე დაიტოვა, უხეშად ვიტყვი ამ სიტყვას, სწორედ ნაციონალური მოძრაობა. Თუ ეს იყო მიზანი, რომ სხვა ყველა აპატიეთ ისევ ამ გამოთქმისთვის, მაგრამ გაკრეფილიყო და ჩვენ მიგვეღო ქართული უცნებისა და ნაცმოძრაობის კოჰაბიტაცია, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში და ზოგადად პოლიტიკაში, მე ვიმაჩნია, რომ ეს ძალიან ცუდი შედეგი არის უკვე ქართული პოლიტიკისთვის. ამიტომ, რაც მოხდა 2012 წელს, თვით იმ გამარჯვებაშიც კი დამარცხებულებს, იმ გაგებით, როგორც ახლა თქვენ მე მახსენებთ, ჩვენ ჩვენი წვლილი მიგვიწვის. დამეთანხმებით, რაც არ უნდა კრიტიკულად და კლიშეების გამო ნეგატიურად იყოს განწყობილი ნებისმიერი ადამიანი, მათ შორის თქვენი ტელემოყურებლების ნაწილი, ვერავინ ვერ უარყოფს ამ პირადად ჩემი ან ჩემი გუნდის ან ზოგადად იმ ადამიანების როლს მოყოლებული 2003 წლიდან პროცესების განვითარებაში, რომელმაც სააკაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ გალაშქრება დაიწყო მაშინ, როდესაც უმრავლესობას პირში უბრალო წყალი ჰქონდა ჩაგუბებული. ამ დროს კონსტანტინე გამსახურდიას გამონა თქვენ მახსენდება, ისეთი მამალის ბევრია ქვეყანაზე, რომელიც გათენების შემდეგ ყივის. ასეთი მამლები ბევრი გამოჩნდნენ უკვე 2008, 2009, 2010, 11, 12 წლებში, რომლებმაც მას შემდეგ დაიწყეს უკვე ლაპარაკი, როდესაც უბრუნმინც გადაბრუნდა, ადამიანებიც დაიღუპნენ, მასობრივი კონფისკაციები მოხდა საკუთრების, ანუ შეწუხდა მთელი საზოგადოება და ქვეყანა, როცა ყველამ ამოიღო უკვე ხმა, ხო? მაგრამ მაშინ, როდესაც ამის გაკეთება რთული იყო, მაშინ, როდესაც სიმართლის თქმა და უბრალო თქმა კი არა, კვალიფიციურად თქმა ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ არ იყვნენ მარტივი ოპონენტები ნაციონალური მოძრაობა, მიხეილ სააკაშვილი და მათი გუნდი, ხო? ძალიან რთული იყო, არა მხოლოდ კონცენტრირებული ძალაუფლების, არამედ მათ ხელთ არსებული რესურსების გათვალისწინებით მათთან პაექრობა. შენ ძალიან ძლიერი არგუმენტები გჭირდებოდა და გჭირდებოდა დიდი გამბედაობა და პროფესიონალიზმი და ეს რო გეკეთებინა. ამდენად მე მიმაჩნია, რომ თვით 2012 წლის ოქტომბრის შედეგებში პირადად მე და ჩემს მეგობრებს გვაქვს სერიოზული წვლილი შეტანილი. 2012 წლის არჩევნებზე შეიძლება ეს პირდაპირი სახით არ აისახა და ვერც აისახებოდა. მე მაგალითად ვიქნებოდი ბედნიერი ადამიანი და მე მიმაჩნია, რომ ეს იყო შანსი ქართული დემოკრატიის უფრო სწრაფი წინსვლის. თუ კი 2012 წელს ჩვენ არამხოლოდ მეტყოდით არას მიხეილ სააკაშვილს, არამედ უკვე ჩაუყრედით გარკვეულ საძირკველს შემდგომი პოლიტიკური დემოკრატიული ევროპული ტიპის სისტემისთვის. ანუ მარტივად რო გითხრათ, დღეს ჩემი მხარდაჭერა ან თუნდაც 2012 წლის არჩევნების შედეგების ანალიზი ამ ერთ წლის განმავლობაში, როცა არავის აღარ მოგწონს რა ხდება საქართველოს პარლამენტში, როდესაც ოპოზიციური სიტყვა რეალურად მართლაც არის მის იმ გაგებით, რომ მას ძალა, წონა არ აქვს, ხო? რადგან ნებისმიერი კრიტიკა, მათ შორის ზოგიერთ შემთხვევაში საკმაოდ სწორი და დამაჯერებელი, ისმის იმ ადამიანებისაგან, რომელთაც ამის არც მორალური, არც პოლიტიკური უფლება არ გააჩნიათ. ანუ დემოკრატია აღარ მუშაობს, რადგან ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც ისევ როგორც ნებისმიერი ხელისუფლება მთელს მსოფლიოში მიდრეკილი არის შეცდომების დაშვებისაკენ და მას არ ყავს ძლიერი დამაბალანსებელი გამაწონასწორებელი პოლიტიკური ოპოზიცია. სწორედ აქედან გამომდინარე მე ვთვლი, რომ 2012 წლის შედეგები, ეს ერთი მხრივ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული გადაწყვეტება ქართველი ერისა, თუმცა როგორც უკვე დემოკრატიულ საზოგადოებას ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი ნაბიჯი გადაგვედგა წინ და დღესაც აქვს ამის შანსი, დღეს კი არა, ახლა მითხრამეტეს გვაქვს ეს შანსი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია უკვე დაბალანსებული, გაწონასწორებული რამდენიმე ძლიერ პოლიტიკურ ორგანიზაციაზე, პარტიაზე დამყარებული პოლიტიკური სისტემა. გასაგებია, თქვენ მეუბნებით, აცხადებთ, რომ მე გახსენებთ რაღაცებს, თუმცა კიდე უნდა გაგახსენოთ. თქვენ მაგისტვის ვარ მასო. დიახ, კიდე უნდა გაგახსენოთ. აი, ამბობდით, რომ პაექრობას უწევდით ნაციონალურ მოძრაობას. პრინციპში გამოდიოდით მწავე განცხადებებით პარლამენტში. თუმცა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, კონდეთ ესეთი, ალბათ გაგიგია თქვენი მისამართით, ნაციონალური მოძრაობის სატელიტი გიწოდებდნენ ხოლმე. ალბათ ეს ყველაფერი იცით თქვენ. რა იყო ამის მიზეზი? რატომ ბოლოს და ბოლოს გიორგი თარგამაძემ ვერ მოიშორა ეს იარლიყი?
Amazali, Hrma, Pesobio, Zumbelz, Marto, Georgi, Targamad, Zaru, Kaushir, Deba, Deba, Kaushir, Deba, Chuen, Kuehnis, Kanu, Tarabis, Ozdorz, Lian, Istorijas. Rodisa, Chuen, Dauz, Radikalizmit, Ta, Dresat, Sam, Shorot, Kulavan, Radikalizmit, Seda, Kategorie, Lian, Stroju, Bashivar, Tro. Tkvat, Odami, Sahel, Tundac, Eirtan, Orpakt, Imisas, Romelic, Metroleb, Klasik, Uri, Kagembit, Kola, Poracionism, Shian, Paul, Tanam, Shomobos, Nacimaz, Robastan, Politikur, Sivceš, Sajaru, Sivceš. Sucan dahev. Magram. Clasicul regale, bicuim, regale, n-am dulis a parlamentul opoziție. Sunt scorit. Sunt scorit. Tocmai nicit mi-ar mi-de speculare, am temit, magram, mașin, cadet, scotile, bismim, rebma, schwa politicul, zale, bismim, lider, ola, liderema, absolut urat. Uke, ori, samic, lișem de gariere, rome, si cu artiptul, ola, zeti, di strategie, ulișet, to maram, hot, tacticuri, rome, lițim, mașin, de anarce, nu, opoziție, da ușo. Mașin, rodus, acest gadet, scotile, bismim, rebu, da, maciori, opoziție, urplang, zeci, un ahal, și sule, bismim, rebu, da, sa, cat politica și, mezale, marte, uki, tot, da, ușo, ki, baton, mi-i rot, bolo, mertat, gadet, scotile, magram, șem, gum, și ragig, mago. Rasul șuebit, rasul șuebit am taurobas, v-am hopt, tu v-am hopt, tu amazit am stole biward, rare surse biar sebe, am istuis, nu, tam hopas, mi-e cala dobru, tam hopas, hadi argolisum. Rodesa se amkit hopze, aranei, concretul pasuh, iar sebe, da, mi-e vermuc, mulțebudi, upasuhism, keblut, maciori, spirulikși, ce nu i-am pceulis, mi-e mert. Rodesa se alen concretul lui, mandatii condecem, mi-e mulțebul, da, mi-e ureț. Guebrzola, im sistemul sinamde, cromultanac, vercerti plagi, calki arebuli, cartul opoziției, sa, kadam scotu pirata, soba, zvermi, ahceuda, imudenat, nahevrat, autoritarul, zlier sistem, asta, konda, da, pirispireba. Me, ce mi s-a zrit, ce s-a zrit, arda, mișuia, mașina, tu, holtuis, mă uco, debdi, ce mi tanar, ce mi coleg, tanam, șom, visekin. Tunca, parlament, ci, rac opoziția, suna gaie, ketabine, rac, una gaie, tos, politicor, mă opoziție. Esari, ce ansa, ri critica, esari, hileba, helis, plebis, danașa, ulebis, ca ich senet. Tundat, pe intensivul sistem, așa ar sebul darul, e obzeci, mes mergam, utanili, pactebi, motrona, dar e nebagadat, scotele, e obiserum. Aram hotan am de obidan gata usplebul, e aram hotan am de obidan gata usplebul, e aram hotan am de obidan gata usplebul, e aram hotan am de obidan opoziției. Asta e modist, slăbiți ganele bașta. Mă uitam la Zalien Bednir, ce am să zic, gadul ăsta, nerta, tu că opoziționerul băs, miețe mai și nearste datul tău, mă uitam la condes, normalul democratul, sacar, saham, ce poși, mi-tu mai testu că am șanse, ce te va ahla, rodul să zic, arabul, să autoritarul sistem. Ele, mi-ti scandali, am să cred că n-ați asociat de Gheorghi Targamadis, sahali, tunca, tu că n-am de Belgiorghi sau Briat, mi-te tele și șesua sa arua, pira cu prout, mai intereseps, rogur picropt, rogur iadres, და მოკიდებულება ბადრი პატარკაშვილის ოჯახის მხრიდან გიორგი თარგამაძისადმი რომელიც იყო მარჯვენა ხელი ბადრი პატარკაშვილის. Tu găcut urtiertoba, tu găcut urtiertoba, tu găcut șeheba, tu găcut. Rodis năhet bolos, bolos a interesat. Să zic că doar băieți arise și a găsit cuvânt. Dăm de tăcut băieți. Cum arăți? Marjoi na chelie argopilor. Arți mai. Tonic abit zălien. Să cu adzo figurat elegant și normaliză cu patru patru gătiți. Asigurat. Mașină probiectori cineva mi-am rămâm. Ești cu patronii Aslan Abbasce, ești cu patronii Badri Pargatșului.
ორივე შემთხვევაში, ჩვენი თანამშრომლობის ინიციატივა ჩემგან არ წამოსულა და ყოველთვის ისინი იყო ინიციატორები. ორივე შემთხვევაში ჩვენ გვქონდა თანამშრომლობის ძალიან კონკრეტული არეალი, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ პიროვნულად ჩვენი ურთიერთობები და ძალიან წარმატებულიც კარგად გვახსოვს ყველა თქვენი მოღვაწეობა ტელეიმედში. ორივე ადამიანის მიმართ მქონდა და დღემდე მაქვს განსაკუთრებულად თბილი გრძნობები მათი ოჯახის წევრების მიმართ მითუმეტეს და მიმაჩნია რომ ორივე იმ ეტაპზე ჩვენი ქვეყნის ისტორიისა ეს ექნებოდა ტელევიზიას და ჟურნალისტიკას და მედიას თუ ეს ექნებოდა შევარდნაძის პერიოდში განსაკუთრებით სამოქალაქო ომის დროს გაწონასწორებისა და დაბალანსების ფუნქციას ქართულ პოლიტიკაში უაღრესად დადებითი როლი ითამაშეს და მე მიმაჩნია რომ ახლა თუ საუბრობთ ამ შემთხვევაში ბადრიზე და საუბრობთ მის წვლილზე და მისი ოჯახის დამოკიდებულებაზე ობიექტურად ყოველგვარი სუბიექტივიზმის გარეშე შეგვიძლია ვთქვათ რომ ისტორიაში ეს გვარიც და ეს ოჯახიც შევა იმით რომ მათ მოყოლებული 2003 წლიდან საქართველოს საზოგადოებას მისცეს შესაძლებლობა ჰქონოდა ისეთი მნიშვნელოვანი მედია რესურსი როგორც იყო ტელეიმედი რომელიც მარტო მედია არ იყო და ფაქტობრივად იყო ერთადერთი იმედი იმ პერიოდის საქართველოში რომ სიმართლე არ დაიმალებოდა რომ ჩალით ქვეყანა არ იქნებოდა დაფარული. ამიტომ მე ეს მადლიერების გრძნობა მაშინაც მქონდა, დღესაც მაქვს და ყოველთვის მექნება ისე როგორც უნდა ქონდეს ყველა ნორმალურ ადამიანს. ბატონ გიორგი, თუ კი შედეგები არჩევნებზე არ იქნება ისეთი როგორც თქვენი და ერთ წელებას დავამატებ რომ როცა ამ თემებზე ვსაუბრობთ ამას აღვნიშნავთ, არასოდეს არ უნდა დავივიწყოთ ის ადამიანები რომლებიც ასევე ქმნიდნენ ტელეიმედს. ესენი არიან ის ჩემი კოლეგები, ჩემი მეგობრები, რომელთა დამსახურებაც ასევე არანაკლები იყო იმაში. რა ფუნქცია და როლიც ითამაშა ტელეიმედმა იმ წლების განმავლობაში. გასაგებია, თუ კი არჩევნებზე 27 ოქტომბრის არჩევნებზე დაფიქსირდა ესეთ შედეგი, რომელიც თქვენ, ასე ვთქვათ, ნუ არ თქვენთვის არ იქნა სახარბიელო. როგორ ფიქრობთ, ხომ არ გეგმავს გიორგი თარგამაძე დაბრუნდეს იმ პროფესიაში, რომელშიც ის ძალიან წარმატებული იყო? თქვენ ამდენ წელია მაკურდებით, შეიძლება ძალიან ახლოს აღმოჩნდეთ, მაგრამ მე მგონი საქართველოში იმის გამო ბავშვებიდან ლამის ხელის გულზე ვარ, ყველაფერი შეიძლება არ იცის და ბევრი კლიშეები დაიტვირთა ბოლო წლებში, ხო? იმიტომ რომ ბევრი მტერი გამიჩნდა უცფად. განსაკუთრებით მას შემდეგ, როდესაც ტელეიმედიდან წავედი პოლიტიკაში და გახსოვთ მასშტაბი გამოკითხვები, როდესაც ყველა დანარჩენი პოლიტიკოსის რეიტინგი ერთად აღებული, ხო, და იქინა რომ დაიწყო გასაგებია ეს ვისგანაც მოდიოდა, როგორც მოდიოდა, ხელისუფლება თავის ინტერესს ემსახურებოდა, მათ ინტერესი ხო ასეთი იყო და დღემდე არის რომ ყველა ავტორიტეტი უნდა განადგურდეს. სამცხოვრდ ეს მიდგომა დღევანდელ სიტუაციაში და ასეთ ტრადიციასავით გადმოედო ახალ ხელისუფლებას ვირუსისავით, ხო, როდესაც ბატონ ივანიშვილი ექსპერტები იქნება თუ მედიის წარმომადგენლები, რომელთაც მის მთავარ ამოცანად მიაჩნია რომ ადამიანები რომელთა ჯერ კიდევ გარკვეული ავტორიტეტი აქვთ შერჩენილი საზოგადოებაში რაღაცა საინტერესო ამბობენ და ვიღაცა უსმენს რომ მათი ავტორიტეტის ნიველირებაც მოხდეს. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია. მოკლედ ამაზე საპასუხოთ, ახლა მე მგონი შეიძლება დაბრუნებათ სიმ წარმატებულ პროფესიაში, სადაც თქვენ ძალიან წარმატებული ყავით. გასაგებია, მე იმ პროფესიაში მივახციე ყველაზე დიდ წარმატებებს. მადლობელი ვარ ღმერთის იმ ადამიანების, რომელმაც ამის შესაძლებლობაც მომცეს. შესაბამისად მე ჟურნალისტიკის მიმართ და განსაკუთრებით ტელევიზიის მიმართ ყოველთვის მექნება ძალიან მშობლიური განწყობა. მაგრამ მე რატო გითხარით, რომ ალბათ მიცნობთ მეთქით, რომ ალბათ სუსტინების ყოფის ადამიანად არ მიცნობთ, ხო? პოლიტიკა არ არის ტელევიზია ან რომელიმე საქმიანობის ისეთი სფერო, როდესაც შენს მიერ შექმნილ პროდუქტზე რეაგირებას ხედავ გადაცემის უსვლელობის დროსვე. თქვენ აქედან რო გახვალთ, დღესვე მოგივათ მესიჯი თქვენ მეგობრისგან, თუ კი ხვიძავს ახლა ვინმეს, კარგი გადაცემა გამოვიდა, საინტერესო თუ არა, ხო? პოლიტიკაში ეს ასე არ ხდება. პოლიტიკა არის ძალიან რთული, გრძელვადიანი მარათონი. ანუ გიორგი თარგამაძე დანებებას არ აპირებს და პოლიტიკას ძალიან მარტივი ახსნა მაქვს ამ შემთხვევაში. ეს კითხვა შეიძლება ჩემს ოჯახშიც განეხილებოდეს თავისთავად ხარდია, ხო? როცა ამდენ შრომობ, იბრძვი, ენერგიას ხარჯავ, ნერვებს და ასე შემდეგ და ბევრ დაუმსახურებელს შენიშვნას იღებ, ზოგიერთ შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში დაუმსახურებელს რაღაცა გეტკინება, გეწყინება, ხო? მაგრამ ძალიან მარტივი პასუხი მაქვს რა. თუ კი ადამიანი აპირებს ამ ქვეყანაში ცხოვრებას, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ჯერა ამ ქვეყნის მომავლის, იმის, რომ საქართველოში
politicii scarpurizația care gărgzel de barodesat, ertma didme una ceacola poșcola perida, scuși adgili, aruna darces, arts business, arts politicași. Aramet, icneba, ramdeni nezilieri politicuri, partii, aramet, asta e situația, etc. Ca să gebia, jurnalistica și deabruneba se arapireps, tkoen... Me vapirep, cartul Cristian Democratie, gauhadu, olaze popularul, ideologie, sacartul. Ca să gebia, sacartul, schaudes, Cristian Democratie, Ulum Tauroba, ეს მოხდება საქართველოში, რამდენი დრო დაჭირდება ამას, ეხა ამის გარანტიების მოცემა მე არ შემიძლია, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, ეს დრო მალე მოვა. თქვენ ახსენეთ ოჯახი და მოდით ნახოთ ლევან ჩხაიძის მიერ მომზადებული სპეციალური რეპორტაჟი, როგორია გიორგი თარგამაძე არაფორმალურ გარემოში და რამდენიმე წუთში ჩვენ გვაპირდაპირ ეთერში ვართ. Didi tchone gai tvalisi na orive, da dghes var bednieri mama, imito ro ertmats gadaiciet. Me vida meoremat. Targamadzebis ojakhshi iribi matriarkatia. Georgi Targamadze meugles'tan da or khalishultan ertet uko tslebia am sakhshi tskhovrobs. Ojakhis tsevrobis khoda sva temebze amagidastan qolaze khshirat saubrobe. Amboben rom qolaze naklebat mati saubre sfero politika. Maize mait pretenziuli ar ari sakhshi. Ver vitqino pretenziuli am shvidia. Ojahul a sacit hepsi, pe urmă m-a cacit harereva, rodesa s-a ragat sa-și arme tahveva, cum admisnes, dar mereu nicam de mi-am cavaru, nicsnis. Mereu mai ții se va tete progres masund. Machine targama de tanet olebismis ca să droi zdignat în computer subhops. Computeris paralel uratki, hlsa knitacaris, dacă au bulda, schoade schoasakis, megobreps, saciu crebi, tane biureps. Scoși, vari cu satam de da i cu lacaseps, da vari cu sahșom, iutivar, chiar multivar, visionem homaida, visionem ziua computer, tanda, vei contacta bi megobreps, tamașo fragat, se simgă și sfendarat. Patara targama de biar sportis mimartarian, gulgril de tavianti sa pe murto mai surebiac. Amis მიზეზი ეროვნულ ნაკრებში მოთამაშე მათი ბიძაშვილია. Ეს მაისურები გვაჩუქა თათუმა ის თამაშობს ნაკრებში და როცა საქართველოს თამაშებს ცუდავდი არც თამაშებზე. ანუ ეხაც ვიყავით მაგალითად ბოლოს 9-ში ფინეთთან რო იყო თამაში და ძალიან გულშემატკივრობდით ორივე და მთელი ოჯახი დავდივართ ხოლმე თამაშებზე. Apolitikur teklasa da makines mamis jurnalisturi sakmeanoba upro mosondak da amas obyekturi mizezit khsnian. Amboben rom Kristian Demokratebis lideri sakhshi mshvidi megobrimi da sakmaod komfortulia. Televiziashi ro iqo mashin upro mikhaloda kholme, ikro iqo politika ar miqvars da ar montsos ro vaktsheroshi aris. Georgi aris zalyan tvili, arazos aris khom katsri qoloperi gvigebs. Albat ikidan gamomdinarevdit dros ver atarev chventan ertad tsdilobs rom ყველაფერს დაგვეთანხმოს, ყველგან გაგვიშვას და და ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან. ეხლა როგითაც როა ძალიან დიდი დროის გატარება მიწევს ზოგადად სახლში არა ვარ სამცხაროდ ხშირად განს. ეს კაბინეტი მისი კარიერის მცირე არქივია. პრიზები, ფოტოები და მეგობრებისგან მიღებული საჩუქრები ამ ოთახში განსაკუთრებულ ადგილს იკავებს. ბიბლიოთეკით კი მისი პოლიტიკური სიმპათიების გამორკვევა იოლად შეიძლება. Albat საქართველოში ძალიან ბევრია ისეთი ადამიანები და ღმერთმა ამრავლოს ვისაც მისი უწმინდეს მომისადმი მამობრივი განწყობა და დამოკიდებულება აქვს უფრო სწორად შვილობრივი ასე ვთქვათ რა. ეს სურათი იმიტომ მიყვარს რომ ეს დამოკიდებულება რაღაცა ყველაზე უფრო მეტად ჩანს. Აქ რა გითხრათ ეხა ჩემს ოჯახში ბევრი რაღაც რელიქვიას და ისე ძვირფას ნივთებს ვერ ნახავთ. თითქმის არ აქვს, მაგრამ რა უნდა იყოს იმაზე ძვირფასი რამ რაც მაგალითად ეს ღვთისმშობლის ათონის ღვთისმშობელი გახლავთ ჩემთვის ყველაზე საყვარელი თქვა საყვარელი ვერ იყო მაგრამ მაინც ძვირფასი ხატია რამდენთაც მისი უწმინდესობის მე არის ნაჩუქარი რამდენიმე წლის წინ 2004 წელს წარმატებების მიუხედავად ამბობს რომ ჟურნალისტიკაში დაბრუნებას არ გეგმავს რადგან ტელევიზია უკვე მისი ცხოვრების განვლილი ეტაპია ამჟამად კი მხოლოდ პოლიტიკაზე და ოჯახზეა ორიენტირებული ესეთ იყო გიორგი თარგამაძის აპოლიტიკური, არაოფიციალური სახე, ბატონ გიორგი, სანამ დაემშვიდობებოდით მაყურებელს, მინდა ბოლო შეკითხვა დაგისვათ, როგორია წინასაარჩევნო გარემო მოკლედ. გარემო არა უკაცრავად, განწყობა, თქვენი განწყობა. საბძოლოდ, ძალიან საინტერესო საარჩევნო კამპანია განულეთ, უკვე ფინიშთან ვართ თითქმის მისულები. მით უმეტეს ესეთი ტკბილი და საოჯახო განწყობის შემდეგ ცუძე ნამდვილად არ მინდა ლაპარაკი. ფაქტია, რომ ჩვენი ხალხის ანალიზის, შეფასების, მოთხოვნის ხარისხი გაიზარდა. ესე იქნება
და ყველა შემთხვევაში პოლიტიკოსები რაც არნა ცუდი აღმოჩნდეთ ამ ქვეყანაში და იმედი მაქვს რომ მე არავა ყველა ცუდი პოლიტიკოსი ნამდვილად ხო ხალხის მოთხოვნა იმდენად იზრდება რომ მიწოდებაც გაიზრდება ასე რომ დამერწმუნდეთ მედიის ხარისხის გაიზრდება პოლიტიკოსების ხალხისთვის მომსახურების ხარისხის გაიზრდება მთავარი იყოს წონასწორობა წონასწორობა ამუშავებს დემოკრატიას და დემოკრატიული მთავრობა ამუშავებს ეკონომიკასაც ხალხს აძლევს შესაძლებლობას თავი იგრძნოს დაცულად ანუ რაც უფრო მეტად გაიზრდება შუა შუა კი არ გაიკრიფება საშუალო ფენა რაც უფრო მეტად მომძლავრდება და გახდება საფუძველი სახელმწიფოს არსებობის მისი სტაბილურობის პოლიტიკის ეკონომიკის მეც თქვენც და ჩვენი მაყურებელიც უფრო კომფორტულად იგრძნობს თავს ამ ქვეყანაში და ჩვენც ხო ეს გვინდა ჩვენ ხო აგვინდა რომ ვიცხოვროთ ჩვენი ოჯახი დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ უგმესი მადლობა ესეთ იყო არგუმენტები დღეს დაგველოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში ხუთშაბათს ზუსტად 23 საათზე დავბრუნდებით დროებით.